ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინი ხუგაშვილთან ერთად. დღემშვიდობისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას თემით დევნილთა პრობლემები და გამოწვევები. ეთერში სტუმრად მოწვეული ყოს ჰუმანიტარული ცენტრი აფხაზეთის აღმასრულებელი დირექტორი ნუკრი მილორავა. მოგესალმებით ბატონ ნუკრი, მადლობას გიხდით. გაიცემაში მონაწილეობისთვის, ვიდრე ჩვენი მომდევნო სტუმარი შემოგვიერთდება ტელეფონის მეშვეობით. ჩვენ შევძლებთ მასთან დაკავშირებას. მნიშვნელოვანი ამ დროს თქვა სახელმწიფოს როლი, როგორ ხედავენ, როგორ წარმოუდგენიათ, რა ტიპის პრობლემის წინაშე დგანა დღემდე და რა სერვისების მიმწოდებელია საქართველოს ამის შესახებ. მოვისმენთ ჩვენი სტუმრისგან, მანამდე კი დღემშვიდობისა, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. 27 სექტემბერი 25 წლის წინ შეგიძლიათ გაიხსენოთ, რას ნიშნავს ეს თარიღი თქვენთვის? მოგესალმებით. რთულია საუბარი 25 წლის შემდგომ და გადმოიხედო გადააკვირდა იმ პერიპეტიებს, რომელიც გამეთარდა დღეს მე მქონდა საუბარი ასევე შეხვედრა ჩემს კოლეგებთან, არასამთავრობო ორგანიზაციებთან და დონორ ორგანიზაციებთან. ზუსტად 25 წლის წინ მე და ჩემი ოჯახი ვიყავით კოდორის უღელტეხილზე და ფეხით გადმოვდიოდით და ხედავთ იმ საშინელებას, რომელიც ხდებოდა 25 წლის წინ. მაშინ მე და ჩემსავით ბევრი ახალგაზრდა, რომელსაც აფხაზეთში უნდა მეიღო განათლება, ცოდნა და უნდა ეცხოვრა ნამდვილი ცხოვრებით, რეალურად აღმოჩნდა დევნილობის პირობებში, გაუსაძლის სიტუაციაში და ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ საქართველოს წინ წასულიყო. უღრმესი მადლობა, თემას დავუბრუნდებით აუცილებლად. ეთერში გვერდდება ტელეფონის მეშვეობით ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე გრიგოლ გიორგაძე. მოგესალმებით ბატონო გრიგოლ, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. როგორ ფიქრობთ თქვენ, როგორ გრძელდება დღეს დევნილთა ცხოვრება 25 წლის შემდეგ? რა პრობლემების და გამოწვევების წინაშე არიან? რა არის ის სერვისები, რასაც თავაზობს სახელმწიფო მათ და როგორ ფიქრობთ, რამდენად საკმარისია ეს? მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში უსამძიმრებ ყველა იმ ოჯახს, ვინც დაკარგა სამშობლოს ტერიტორიული მთლიანობისათვის ოჯახის წევრი და კიდევ ერთხელ ვიხსენებ ჩვენ ამ გმირებს და რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ უკეთესი სამშობლო გქონდეს, ბევრად უკეთესი, რითვისაც მათ თავი შეწირეს. რაც შეეხება დევნილების ცხოვრებას, მიუხედავად იმისა, რომ 2012 წელს ხელისუფლების ცვლილების შემდეგ მკვეთრად გაუმჯობესდა პოლიტიკა პირველ რიგში და დამოკიდებულება დევნილთა და მათი უფლებების დაცვის კუთხით, რა თქმა უნდა გამოწვევები კვლავ რჩება და ჩვენ როდესაც ხშირად ხვდებით დევნილებს, მათ ვინცაც ჯერ კიდე არ მიუღია განსახლება და არ შეცვლა მისი საცხოვრებელი პირობები, სწორედ ამას გვეუბნებიან, რომ 25 წელია ამ მოლოდინში ვართ და აბსოლუტურად გასაგები არის. ჩვენი გამოწვევა, რომ დღესაც ჩვენ 500-ზე მეტი ობიექტი რომელიც ავარიული ობიექტებია, გრევადი შეიძლება გრევადი ნაწილი იყოს აქედან, მაგრამ იქ ცხოვრება მართლაც გაუსაძლისი არის. ოჯახები იზრდება, ბავშვები, მოკლედ არის მიბული ძალიან ბევრ პრობლემასთან. მხოლოდ საყოფა ცხოვრება პრობლემა არ არის, ეს ბევრ სხვა პრობლემას იწვევს და რა თქმა უნდა სახელმწიფო ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ მალე დასრულდეს აი საყოფა. ეს ვერ ვაკეთებთ, ბატონ გრიგოლ. ჩვენ რაც შეეხება იმ პროგრამებს, რაც არსებობს, პირველი განსახლების პროგრამებთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ეს არის ახალი პროფესების მშენებლობა, ბინების მშენებლობა, ანუ როდესაც სახელმწიფო მიწაზე ტენდერის საშუალებით კონკრეტული მშენებელი შემდეგ აასრულებს ამ სამუშაოს, ჩვენ გვაქვს მიმდინარე მშენებლობები, როგორც სამეგრელოში, ზუგდიდში, ასევე იმერეთში, წყალტუბო, ქუთაისში, ასევე მცხეთაში და საკმაოდ ბევრი ბინების მოლოდინში ვართ მომავალ წელს და რეგიონებში სწორედ ასეთი ავარიული ობიექტებიდან ჩვენ შეგვიძლია რომ კარგად ახლა მოვახდინოთ და გამოვიყვანოთ ეს ოჯახები. ასევე ბევრი ოჯახი არის, რომელიც ქირით ცხოვრობს და ეს რა თქმა უნდა კიდე მას აწევს ფინანსურად ეს პრობლემა, ასევე ნათესავთან, ახლობელთან და გასაგებია ახლა გარკვეული პერიოდი ცხოვრება, მაგრამ ამდენი წლების განმავლობაში ბუნებრივია ძალიან რთული არის ასე ცხოვრებაში ყოფნა და სწორედ ასეთი ადამიანებისთვისაც აუცილებელია საბინაო პირობების გადაწყვეტა. ასევე საინტერესო მიმართულება გვაქვს სოფლად სახლის პროგრამა, რომელიც 2013 წლიდან
წლიდან ამუშავდა და საკმაოდ პოპულარული არის დევნილებში, ვინაიდან ამ სოფლად-სახლის პროგრამით ეს ნიშნავს, რომ თვითონ ოჯახი, სადაც გადაწყვეტს სახლი იქნება, ბინა იქნება თუ სოფლად იქნება, ეს სახლი თვითონ წარმოადგენს, ანუ თვითონ ირჩევს სოფელს და ასე შემდეგ და ეს ადვილებს მის ინტეგრაციასაც ბუნებრივია იმ კონკრეტულ რაიონში, სოფელში, ანუ მას იქურჩევნია და არის შემთხვევები, როდესაც მცირე ნაკვეთის მოყვება, ხანდახან დიდი ნაკვეთის მეურნეობის ვის შეუძლია პროექტის სარგებლობა, ბატონ გრიგოლ? რა თქმა უნდა, ეს შემოსავლის გაჩენასთანაც არის დაკავშირებული, ამიტომ ეს წარმატებული პროექტი არის. ბატონ გრიგოლ, შეგიძლიათ გითხრათ კონკრეტული ციფრით, თუნდაც ამ პროექტის ფარგლებში რამდენმა ოჯახმა მიიღო საცხოვრებელი? და რა არის ძირითადი კრიტერიუმი? დაახლოებით 20,000-მდე ოჯახი განსაკუთრდა იმ სხვადასხვა პროგრამებით, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასევე იპოთეკის პროგრამაა, როდესაც ოჯახი შეიძლება სიღარიბეში არ არის, მაგრამ ოჯახისას ხელფასი აქვს, ან სამხედროა, პოლიცია, მნიშვნელობა არ აქვს, ბანკში მუშაობს და ხელფასით არის, ანუ ამ ასეთ ოჯახების გაძლიერებისთვის 20,000 ლარამდე იპოთეკის დაფარვას და უკვე დაახლოებით 300 ოჯახს დავეხმარეთ ამით. რაც შეეხება კრიტერიუმებს, კარგი კითხვაა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ოჯახი, ათასობით ოჯახი არის, აი ჩვენ ვფიქრობთ, რომ სადღაც 30,000-მდე ოჯახი, რომელიც ასე ვთქვათ, სახლის უსაფრთხოებას განიცდის და როდესაც რესურსი მწირია, გარკვეულწილად უნდა დაადგინოს სამართლიანი პირობები რიგითობის. ჩვენ არასამთავრობო სექტორთან ერთად ჩამოყალიბეთ ამ კრიტერიუმებზე და ბუნებრივია შეიძლება შეიცვალოს თუ უკეთესი კრიტერიუმი იქნება მოწოდებული. გვაქვს შემდეგი გარემოებები, რაც განსაზღვრავს ოჯახის მოწყვლადობას. მაგალითად, თუ სიღარიბეში არის შესაბამისი სიღარიბის ყოლა აქვს, ერთ-ერთი გარემოება ჩვენთან ეს არის. თუ ოჯახის წევრი არის, თუ 2 და მეტი არასოციალური ბავშვი ყავს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი არის, პენსიონერი და ასე შემდეგ, ანუ ყველა ის კრიტერიუმი, რაც მოწყვლადობას განსაზღვრავს და ვინც მეტ ქულას დააგროვებს ამ გარემოებებით, ის რიგითობით კონკრეტულ ეტაპზე, ასე ვთქვათ, უფრო წინ არის რიგითობით და იღებს ბინას. ეს არის ძირითადი კრიტერიუმი და რაც თავარია, თან ეს გადაწყვეტილებები მიიღება არა რომელიმე ჩინოვნიკის კაბინეტში, არამედ კომისიური წესით, რომელშიც მონაწილეობს სახალხო დამცველი წარმომადგენელი, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ვეტერანთა სახელმწიფო სამსახურის წარმომადგენელი, აფხაზეთის ლეგიტიმური მთავრობის წარმომადგენელი. ეხლა თქვენ როდესაც ჩართვა სადაც სწორედ აი სოფლად-სახლის 400-ზე მეტ განაცხადს ვიხილავთ და მალე გვექნება შედეგები. განვიხილეთ ბათუმში ბინების განაწილების საკითხი აი ამ კვირაში, ასე რომ აქტიურად მათვისაც აქვს უკვე ამ პროექტის ფარგლებში განაცხადი შემოტანილი. გამოწვევა გვავრჩება, რომ ძალიან ბევრი ოჯახი ისევ განსახლების გარეშეა და ძალიან ბევრი ცხოვრობს სიღარიბეში და ავარიულ. დაახლოებით რამდენია მათი რაოდენობა? ესეთი ობიექტები საერთოდ დავხუროთ და გამოათავისუფლოთ, ეს რაც ეს საშუალებას მოგცემს, რომ უფრო ასე ვთქვათ, გავანჯასახოთ თითოეული ოჯახის ყოველდღიური ყოფა ცხოვრება. ბატონ გრიგოლ, რამდენია დაახლოებით ასეთი ოჯახის რაოდენობა საერთო ჯამში და ასევე საინტერესო განსახლების სტრატეგიის მიხედვით, რომელიც ბუნებრივია ალბათ გაქვთ, როდის შეძლებს სახელმწიფო დააკმაყოფილოს ყველა ამ ოჯახის ვთქვათ განსახლების საკითხი? როდის ექნებათ ადამიანებს სახლი საკუთარი? რაც შეეხება განსახლების გარეშე, დღევანდელი მონაცემებით 50 ოჯახი არის, ვისაც სახელმწიფოსგან არაფერი არ მიუღია, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ ყველა ეს ოჯახი ასე ვთქვათ, გაჭირებაშია და სახკარი არ აქვს. ძალიან ბევრმა ასევე მოახერხა, რომ თვითონ თავისი რესურსით შეეძინა სახლი და რა თქმა უნდა ეს დანაშაული კი არ არის და სახელმწიფო არ იხსნის, რა თქმა უნდა, მათ მიმართ წინაშე პასუხისმგებლობას, უბრალოდ რიგითობით, ასე ვთქვათ, შემდეგი ეტაპი შემდეგ რაც ყველაზე მწვავე კატეგორიას ადამიანების, ვისაც სახლი არ აქვს, სახელმწიფო დააკმაყოფილებს და ასეთი დაახლოებით 30,000 ოჯახია, როგორც გითხარით, ამის შემდეგ შემუშავდება პოლიტიკა დანარჩენი ოჯახების მიმართ. ძალიან რთულია კონკრეტული ვადების დასახელება, ფიზიკურად ეს ასევე მშენებლობებთანაც არის დაკავშირებული, თქვენ წარმოიდგინეთ ახლა 30,000 ოჯახისთვის მშენებლობის საკითხი, მაგრამ მაქსიმალურად სახელმწიფო აი ყოველწლიურად პრაქტიკულად იზრდება ბიუჯეტი, რაც
შესაძლებლობა აქვს სახელმწიფოს ამ მიმართულებით და იმედია რომ რამდენიმე წელიწადში უსახდა რომ გაჭირვებული დევნილი ოჯახების პრობლემა და ასევე იმ ოჯახების ვინც ავარიულ შენობებში არის რამდენიმე წელიწადში გადაწყდება. უღრმესი მადლობა ეთერში საუბრობდა ოკუპირებული ტერიტორიები და დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე გრიგოლ გიორგაძე. საუბარს განვაგრძობთ ნუკრი მილორავასთან ცენტრი აფხაზეთის აღმასრულებელ დირექტორთან ბატონ ნუკრი თქვენ აღნიშნეთ პირადი განცდები და მდგომარეობა 25 წლის წინანდელი როგორც ცხოვრობს დღეს დევნილი მოსახლეობა საქართველოში. ბატონ გრიგოლი საუბრობდა თუნდაც აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვიმსჯელოთ რომ ადამიანებს რომლებსაც არ აქვთ საკუთარი სახლი და ისინი ცხოვრობენ ძალიან რთულ გაუსაცლის პირობებში შენობებში რომლის კონსერვაციასაც ფიქრობს სახელმწიფო. ეს ნიშნავს რომ ვითარება არის რეალურად რთული. ბევრმა მოახერხა თავის დაღწევა თქვა მინისტრის მოადგილემ, მაგრამ ვინც ვერ მოახერხა რა არის მათი მთავარი პრობლემები? თქვენის ნებართვით მე ვისურვებდი დღეს ჩვენი დიალოგი წარიმართოს ორი მიმართულებით. ერთი რა იყო და რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ და მეორე რა არის პერსპექტივა იმისთვის რომ ჩვენ ეს მთავარი მოტივი დღევანდელი ჩვენი საუბრისა. ჩვენს აფხაზეთელ მოსახლეობას და იქ დარჩენილ ჩვენს თანამოძმეებს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მივცეთ რეალური დავანახოთ რეალური გზა თუ საერთოდ ვითარდება ჩვენი სახელმწიფო. მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ გრიგოლს და არა მარტო მას, არამედ სამინისტროში ძალიან ბევრი კომპეტენტური ადამიანია, ბატონი მამუკაცოტნიაშვილი, ბატონი მუროდაბლოთია, ვისთანაც ჩვენ წლების განმავლობაში საქმიანმა ურთიერთობამ ჩამოგვიყალიბა პარტნიორული ურთიერთობა. რა თქმა უნდა, ჩვენი პოზიცია არის კრიტიკით გაჟღენთილი და ბუნებრივია ჩვენ უპირველეს ყოვლისა გამომდევრად გრასრუდ დონეზე არსებული პრობლემებიდან, ანუ მეტი წვდომა გვაქვს თვითონ კონკრეტულად ბენეფიციარებზე, მეტად ვიცით მათი წუხილი, ვახერხებთ მათი აზრების ფორმირებას და მიტანას მათთან სამსჯელოდ და ეს მსჯელობის და დიალოგის რეჟიმი წლები აქ გრძელდება და ამისათვის ნამდვილად მე ვაფასებ მთავრობის აი ამ დამოკიდებულებას. მე გავყოფთი ზოგადად დევნილთა განსახლებისა და საარსებო წყაროების თემას ორ ეტაპად. 2007 წლამდე ამ მიმართულებით პრაქტიკულად არაფერი არ ხორციელდებოდა, მინდა დავაფიქსირო. 2007 წლის შემდგომ დღემდე ამ მიმართულებით სახელმწიფოს გააჩნია თავისი სტრატეგია და ხედვა. სწორედ ეს გვაძლევს გარკვეულ შედეგებს. როცა ჩვენ დღეს საუბრობთ 30,000-ზე მეტ დაკმაყოფილებულ ოჯახზე, ნაწილი მათგან მიღებული აქვს ბინები, რომელიც სტანდარტებითაა აგებული, ნაწილი ცხოვრობენ კვლავ იმ დაწესებულებებში, სადაც თავიდან შევიდნენ. ეს იყო თქვათ არასაცხოვრებელი ფართები და უბრალოდ ეს დაუმტკიცეს, ხო? დღეს რო ჩვენ საუბრობთ დაკმაყოფილებულ დევნილებზე, უნდა წარმოვიდგინოთ, რომ ნახევარი ამ დაკმაყოფილებული დევნილებისა ცხოვრობს არასტანდარტულ პირობებში და ვფიქრობ, რომ სახელმწიფომ ამ ნაწილს უნდა გადახედოს. რაც შეეხება იმ ადამიანებსაც, ჯერ არ მიუღიათ საცხოვრისი, აქ თუ ჩვენ გავყვებით იმ ტეპს, რომელიც აქვს სახელმწიფო საშუალო წელიწადში 2000 დაკმაყოფილებული ოჯახი, ეს იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით 15 წელიწადი უნდა ელოდოს დევნილი, რომ დაკმაყოფილდეს დევნილთა ვთქვათ საცხოვრებელი პირობები. სამწუხაროა ის ფაქტი უბრალოდ, რომ სახელმწიფო ვერ ახერხებს მნიშვნელოვნად გაზარდოს მასშტაბები და დაფინანსება იმისათვის, რომ გაიზარდოს ყოველწლიურად დაკმაყოფილებელი ოჯახები. თუ არ ვცდები, ბოლო 4-5 წელიწადია ნარჩუნდება ეს, ვთქვათ, სადღაც 1500-დან 2500-მდე ბინა, ასე ვთქვათ, გადაეცემა დევნილებს. ეხლა რაც შეეხება ბინის გადაცემას, არის თუ არა საკმარისი ბინის გადაცემა იმისთვის, რომ დევნილი გახდეს კმაყოფილი და ინტეგრირებული. სამწუხაროდ ჩვენი შედეგები, ჩვენი კვლევები ამბობს, რომ ეს ასე არ არის. ოჯახები, რომლებსაც გადაეცათ ბინა, ისინი იმდენად რთულ მდგომარეობაში და შეჭირვებულები არიან, რომ ისინი მაინც ვერ ახერხებენ სიღარიბის პროგრამიდან თავის დაძლევას, ხო? აქ საჭიროა უკვე მიდგომა მათი საარსებო წყაროების მობილიზებისათვის და პირველ რიგში ამისთვის უნდა გავითვალისწინოთ ის მდებარეობა, სადაც ჩვენ ვაგებთ ახალ საცხოვრისებს. თვითონ გარემო უნდა უწყობდეს ხელს ადამიანს, რათა მან თვითკმარი მეურნეობა აწარმოოს. სამწუხაროდ, როცა ჩვენ ვაშენებთ 200, 500 და 600 ბინიან დასახლებებს, იქ ირგვლივ გამორიცხულია ადამიანის დასაქმება. შესაბამისად, ჩვენი რეკომენდაციაც არის, რომ ეს კრიტერიუმები უგულებელყოფილია ეს კრიტერიუმები. ეს კრიტერიუმი არ არის, ეს არის უბრალოდ მიდგომები, ხო? კრიტერიუმები თავისთავად ფასდება და ეს წინგადადგმული ნაბიჯია. დღეს ჩემი აზრით ეს პროცესი არის გამჭვირვალე, გახსნილი და მაღალი ჩართულობით ხასიათდება, რაც ბუნებრივია მთავრობის დამსახურებაა. შესაბამისად, ბინას იღებს უმრავლეს შემთხვევაში და აბსოლუტურ უმრავლეს შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ის ადამიანებსაც ყველაზე მეტად ესაჭიროება, მაგრამ მათი განსახლების ადგილები არ იძლევა საშუალებას
ქვითკმარ მეურნეობაზე გადავიდნენ ოჯახები. ანუ ისინი კვლავ დამოკიდებულები ხდებიან სახელმწიფოზე, რამე თუ საარსებო რესურსები და პირობები ამ დასახლებების და მის მიმდებარე ტერიტორიებს თან როგორც წესი არ ახლავს. თქვენ მუშაობთ ამ მიმართულებით, მოდით რას სთავაზობთ თავად თქვენ, როგორ არის შესაძლებელი დევნილებმა ამ ვითარებას დააღწიონ თავი, ამ შესახებ ვისაუბროთ სულ რამდენიმე წუთში, მოკლეს არეკლამო ჭრის შემდეგ. მადლობა რომ გვისმენთ. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინი ხუგაშვილთან ერთად. ეთერში განაგრძობს მუშაობას დღის არხი ნინი ხუგაშვილთან ერთად დევნილთა პრობლემების და გამოწვევების შესახებ საუბრობთ დღეს. დღევანდელი გადაცემის განმავლობაში მთავარი თემა სწორედ ეს გახლავთ და ეთერში გვერდდება ანუნა ბუკია, ავტორი ფილმისა მე გადავცურე ენგური. მოგესალმებით ანუნა. მშვიდობის. მადლობა რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას. მადლობა იმიტომ რომ ყველა უარი გააკარტყლე. შეიძლება თქვას ამ თემასთან დაკავშირებით და გვაქვს საშუალება ვისაუბროთ საკითხზე, რომელიც არის ძალიან მტკივნეული პირადად თქვენთვის, პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე. საინტერესოა რა ნახეთ. რა ძირითადი პრობლემების წინაშე არიან ენგურს იქეთ თუ აქეთ მდებარე პირები, რა არის მათთვის მთავარი გამოწვევა, რა არის ტკივილები, რომელმაც დაგანახათ აუცილებლობა და საჭიროება დიალოგისა, თუ ხედავთ ამას თქვენ? მშვიდობის, კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს მსმენელებს. დღევანდელ დღეს პრინციპში ყველა ეთერზე უარეს, იმიტომ რომ ჩემთვის ეს მოვლენა არ განისაზღვრება თარიღი. ამასთან ეს არის ძალიან რთული თარიღი იმ თვალსაზრისით რომ ერთი მხარე აღნიშნავს ისმის ჩემი ხმა კარგად გესმით ყურადღებით გისმენთ დიახ ერთი მხარე მას აღიქვამს როგორც ხომის დაცვას, მეორე მხარე როგორც და ემოციურად მე ვთვლი რომ ორივე მხარისთვის რთული გასაგები არის ერთი ნაწილიც და მეორე ნაწილიც. ამასთან ჩემს პროტესტს იწვევს, როდესაც მე ფილმზე იმიტომ არ ვიყავი ერთ-ერთი მედიის თუმცა იმიტომ ვუთხარი ყველას უარი, რომ ჩემთვის ეს არ არის საკითხი, რომელიც თარიღთან მიმართებაში განიხილება, უბრალოდ მივხვდი რომ ამის ეს არის შესაძლებლობა კიდევ ერთხელ და ამიტომ გავაკეთეთ შენ ეთერში თან გამოცდილება გვაქვს ასე ვთქვათ ეთერში ურთიერთობის. ჩემთვის ეს ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის და ვისთან ერთადაც ამ საკითხზე მუშაობთ და ვთქვათ იდეოლოგიური თანხმედრა გვაქვს, ეს არ არის მოვლენა, რომელიც უნდა განვიხილოთ თარიღებთან ახლოს. ჩვენს პროტესტს იწვევს რომ ადამიანის მეხსიერებაში ამ თემის ამოწევას ვცდილობენ 27 სექტემბერს ან გარკვეული ტიპის სხვა თარიღებში აგვისტოში იგივე. ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს არის მე და ჩემი მეგობრებიც თამამად შემიძლია ვთქვა რომ ვფიქრობთ რომ ეს არის საკითხი რომელზეც დგას ჩვენი ქვეყნის სტატუსი ქვეყანაში და მის ფარგლებს გარეთ, ეს არის მოვლენა გავლენას ახდენს ქვეყნის განვითარებაზე და სირთულეები თუ რამე აქვს ქვეყანას ასევე არის გამოწვეული ამ მოვლენის და თუ მისი მოგვარება ვერ მოხდა რაღაც თვალსაზრისით და არ გულისხმობს თქვა კონფლიქტის არეგულირებას სხვა გარემოებების გაკეთილშობილებას უგულისხმობ ძალიან რთული იქნება ქვეყანა წინ წავიდეს და განვითარდეს სწრაფი ტემპებით. მე ჩემ პროტესტს იწვევს ასევე აი რაღაც ტიპის სახელმწიფოებრივი აქტივობები, რომელიც ხორციელდება ყოველთვის 27 სექტემბერს, იმიტომ რომ ადამიანები ამ ქვეყანაში ამ სახელმწიფო სამსახურში იცვლებიან ძალიან სწრაფად და ამ საკითხს მე ვფიქრობ ეს არ უხდება, ისევ როგორც ალბათ საგარეო პოლიტიკას, ან თუ საკითხებს რთული გეოგრაფიული მდებარეობა აქვს ჩვენ და სამწუხაროდ თუ საბედნიერო ჩვენს ქვეყანას და არ გამოირჩევა თქვათ ეს დაბალანსებული სამეზობლო პოლიტიკითაც ეს არ არის მისთვის ძალა სამწუხაროდ რუსეთის წყალობით და ამიტომ ვფიქრობ რომ ამიტომ კიდევ ერთხელ რომ დავუბრუნდე არ ვეთანხმები ამ ნაწილს 27 სექტემბერთან დაკავშირებით და სახელმწიფოს საკითხი რომ დავასრულო ვფიქრობ რომ ყველაზე დიდი შეცდომა არის ჩვენი მხრიდან ეს არათანმიმდევრული დამოკიდებულება და რაღაცნაირად კონცენტრირება არამნიშვნელოვანი
თითქოს ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ პულსზე ხელი აღარ უდევთ ადამიანთა გარკვეულ ჯგუფს, ის ვინც სახელმწიფოს წარმოადგენს უმრავლესობა, რა თქმა უნდა, ინდივიდებზე არ არის საუბარი, ბევრმა ადამიანმა დიდი წვლილი შეიტანა ამ პროცესში სხვადასხვა ეტაპზე და დროს და დღემდე აგრძელებს ამას, მაგრამ ის ვინც იქ არის ცდილობს, რომ რაღაცნაირად ერქის მხრივ ძალიან მაღალი სენტიმენტები გააჩინოს თემისადმი, რაც მე ვფიქრობ, რომ საერთოდ არ არის საინტერესო და აქტუალური რაღაც თაობისთვის და მან გამოტოვა მთლიანად ის მომენტი, რომ თაობათაც სხვა არის შეუქცევადი პროცესი და ყველაზე ერთიანად უნდა იყოს აქცენტი როგორც უფროს ისე შუა და ისე ახალგაზრდებზე და ჩემზე უმცროსებზე, ვინც ომის მერე დაიბადა ან ერთი წლის იყო და მეორეს მხრივ არ მივესალმები დამოკიდებულებას, რომელიც ვთქვათ ამ კონფლიქტის თემის გარკვეულ ინტელექტუალურ შეტენვას და მოქცევას ემსახურება და ვთქვათ გამსჭვალული არის ცოტა უტოპიური იდეებით ურთიერთობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რეალობაში პრაქტიკულად ამ მოცემულობით და ამ მოვლენის რეალური ადამიანები ზარალდებით, რეალური ადამიანები დაზარალდნენ. ძალიან რთული არის დღეს იცხოვრო გალში და ოკუპირებულსა და არაოკუპირებულ ტერიტორიას შორის გადაადგილდებოდა, ხო? ძალიან რთული არის 25 წელი იცხოვრო დევნილთა საცხოვრებელში და ვერ დაძლიო ეს ტრაუმა, იმიტომ რომ შენ ეს არ გინდა, იმიტომ რომ შეიძლება არანაირად როგორ ხედავთ მოგვარების გზას თქვენ? ამასთან ჩვენ ძალიან ინდივიდუალურები ვართ და ყველას არ შეწევს ერთნაირი ძალა გამკლავებოდა ამ ტრაუმას, ხო? აი ეს რეაბილიტაციის პროცესი საერთოდ არ ყოფილა გავლილი და როდესაც ქვეყანა ფეხზე დადგა და ჩვენ უფრო ძლიერები ვართ, ვიდრე შეიძლება ყოფილიყო 10 წლის წინ, მე ვფიქრობ, რომ ისაც გამოვწევეთ შეიძლება ყოფილიყო კარგი გამოცდილება და ამაზე გვესწავლა და რაღაცეები შეგვეცვალა. რა გზას თვლით? დავიწყებდით ალბათ პირდაპირ ტიპის, როგორც ომის შემდეგ ხდება ხოლმე და რა პრაქტიკაც ჰქონდა აგვისტოს ომის შემდეგ, მაგრამ რაღაც სხვა. ამიტომ აი ეს ყველაფერი არის ის, რაც განაპირობებს ჩემს დამოკიდებულებას და ჩემი თანამოაზრეების 27 სექტემბრისადმი. გასაგებია, თუ შეიძლება ძალიან მოკლედ რომ გითხრათ. აი ეს არის კი ბატონო, რაც მინდოდა რომ გამეზიარებინა და რისთვისაც დავთანხმდი თქვენი ეთერის მადლობა ამისთვის. თქვენ გქონდათ შესაძლებლობა მათი განცდები, განწყობები პირადად მოგესმინა. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება მითხარით ამ დასკვნებიდან, რაც თქვენ გამოიტანეთ, რამე გაჩნიათ გამოსავლად, რა ტიპის ურთიერთობა თქვენ თქვით, რომ არ არის დღეს ხელისუფლება თანამიმდევრული. როგორი უნდა იყოს იმისთვის, რომ ეს დაიწყოს ლღობა ამ ყინულმა, შეიძლება ვთქვათ კიდეც. ესეთან შეიძლება მე ვფიქრობ, რომ ყველა ეტაპზე, ყველა ეტაპს ჰქონდა რაღაც მომენტი, რაც იყო მისი ძლიერი მომენტი, რაც იყო მისი ვთქვათ სუსტი მომენტი, რაღაცეები გამოყენებული, რაღაცეები გამოტოვებული, რაღაცეები ხისტი პოლიტიკის გამო იძულება დაიკარგა უბრალოდ. გამოსავალი ეს პიროვნულად ვერ ვიტყვი, რომ ცდილობები არ იყო. საერთოდ ესე მიჩნდებოდა თქვა, იმიტომ რომ ორი მხარეა და ორი მხარის ერთ კონსენსუსით უნდა იყოს გამოსავალი, იმიტომ რომ მე თუ ვამბობ, რომ მოდით განათლების ხელმისაწვდომობა იყოს აფხაზებისთვის და ჩვენ ნუ უშლით მათ ხელს საზღვრის გადაკვეთაში და გადაადგილებაში, თქვათ. შეიძლება ის ფორმა, რასაც ჩვენ ვთავაზობთ, არ იყოს აფხაზების მისაღები და უმეტესწილად არ არის, თუმცა რაღაცები არის მისაღები. ჩემი აზრით, საქართველოს დაწინაურება, გაძლიერება და ჩამოყალიბება დამოუკიდებელ და დემოკრატიულ სახელმწიფოდ არის ძალიან მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, ამოსავალი იმისთვის, რომ კი ბატონო, უღრმესი მადლობა. ასევე მე ვფიქრობ, რომ ძალიან მკაფიო უნდა იყოს დამოუკიდებულება კონფლიქტის ზონაში დარჩენილი ქართველებისადმი და მეტი პროგრამა და მეტი თანადგომა არის გამოსაჩენი ამ ხალხისადმი და მეტი ხელშეწყობა, იმიტომ რომ ამ ადამიანებს სრულფასოვნად განათლების მიღების შესაძლებლობა არ აქვს და ანუ ის რასაც რუსული მხარე ბევრად უფრო საინტერესო ან რაღაც მომენტებში აფხაზური მხარე ვიდრე ქართული მხარე და ამაში ვფიქრობ, რომ არა ვართ მკაფიოები, ასევე ვფიქრობ, რომ ამ არის კავკასიური სადაც რესურსების არასწორ და განმეორებით ხარჯვაზეა საუბარი ჩვენი მხრიდან, რაც მხოლოდ და მხოლოდ იმას მეტყველებს, რომ ქვეყანაში არავინ არ არის ისეთი, რომელიც მკაფიოდ დასვამს საკითხს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი აქტუალური საკითხი, რომელსაც
მოგვარებითაც ან რომელზე ფიქრითაც უნდა წავიდეს წინ. კი ბატონო, უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა. იმიტომ რომ მე არ თავისუფლებას ვერ მივცემ პირდაპირ თქვათ ერთი მეთოდი მქონდეს შეფასების, იმიტომ რომ არასწორი და არაკვალიფიციური იქნება, ეს არის ცოცხალი პროცესი, სადაც არის უამრავი ინდივიდი, უამრავი გადალახული თუ გადაულახავი პრობლემით ორივე მხრიდან და შესაბამისად არ ვფიქრობ, ანუნა, უღრმესი მადლობა. კი ბატონო, შეიძლება ეს მოგვარდეს, მაგრამ რაღაცები არსებობს, რაც შეიძლება რითი პასუხისმგებლობაც უნდა აგვეღო, არავიღეთ და შეგვიძლია რომ ავიღოთ. უღრმესი მადლობა, ანუნა ბუკია საუბრობდა ეთერში. ბატონო ნუკრი საუბრობდა ერთგვარ ხით შეტეხილობაზე და ყურადღებაზე საზღვრის მიღმა დარჩენილი ადამიანების მიმართ. ცენტრი აფხაზეთი ახორციელებს სხვადასხვა პროექტ სოციალური და ეკონომიკური მიმართულებით და ცდილობს ამ ორი მხარის ერთმანეთთან დაახლოებას. რა ტიპის არის ეს პროექტები და როგორ ფიქრობთ, რამდენად ფიქრობთ ანუნას მსგავსად, რომ ეს არის გზა გადარჩენისა? უპირველეს ყოვლისა ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ადამიანებს შორის ურთიერთობას, პირად ურთიერთობებს. დღეს სამწუხაროდ ჩვენი სახელმწიფო ჯერ კიდევ მიუხედავად ამდენი გავლილი პერიოდისა იმყოფება მშვიდობის შენარჩუნებისა და მშვიდობის მშენებლობის საწყის ეტაპზე. სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვიტყვით რომ სახელმწიფოს აქვს ესეთი ინსტრუმენტები რომელიც გარკვეულწილად უზრუნველყოფს უსაფრთხოების თქვათ რაღაც სოციალური და ეკონომიკური აქტივობების ადამიანის უფლებების დაცვის მექანიზმებს ოკუპირებულ ტერიტორიაზე. გამომდინარე აქედან ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება პირად ურთიერთობებს, არასამთავრობო და სამოქალაქო სექტორის ინიციატივებს და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უნდა იყოს მხარდაჭერილი. ეს ურთიერთობები რა თქმა უნდა არის და არა მარტო 1 და 2 წელია. ჩვენ დაახლოებით ხოლო ჩვენს ორგანიზაციას 10-მდე ერთობლივი პროექტი აქვს განხორციელებული და დღესაც აქვს მიმდინარე 2 პროექტი და ჩვენსავით ორგანიზაცია ვინც სპეციფირდება ამ მიმართულებით არის 10-ობით საქართველოში. მე მინდა გითხრათ ციფრი, შეიძლება ამ ციფრმა დააშინოს ყველა, მაგრამ მოკლედ ძალიან დიდი თანხები იხარჯება იმაზე, რათა ჩვენმა თანამოქალაქეებმა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებლებმა მიიღონ სერვისები საქართველოში. და ეს არ არის მხოლოდ ჯანდაცვის სერვისები. ჩვენს მიერ განხორციელებული პროექტები და ჩვენი მიდგომები უზრუნველყოფდა სწორედ იმ დამოკიდებულებას, რაც არის დღეს. დღეს აფხაზებს არ ეშინიათ საქართველოში ჩამოსვლა, დღეს აფხაზები თავს გრძნობენ საქართველოში დაცულად და ისინი ზოგიერთი ცოტა მწვავე განცხადებებსაც აკეთებს ჩვენ საუბრებში, მაგრამ მათ ამის აღარ ეშინიათ. მე ვერ ვიტყოდი რომ დღეს სახელმწიფოს აქვს ესეთი ინსტრუმენტები, რომ თქვა ჩვენ შეგვიძლია ეს ხალხი მოვიზიდოთ, ჩართოთ და მაგრამ მან ძალიან ბევრი შეთავაზება გააკეთა, თუნდაც შერიგების სამინისტროს ეს ინიციატივა, ეს სტრატეგიული ხედვა. რამდენ სარგებლობენ ამ ინიციატივებით? რა თქმა უნდა სარგებლობენ, აი 1000-ობით ადამიანი სარგებლობს, უბრალოდ მე თავისუფლებას არ ვიმცემ დავასახელო ციფრი და თანხა, რომელიც რეალურად ამ სერვისებს ხმარდება და ეს ყველაფერი განაპირობებს იმას, რომ დღეს უკვე აფხაზეთში ყველაზე სეპარატისტულად განწყობილი პოლიტიკური ფიგურებიც კი უკვე კითხვის ნიშნებს სვამენ იმასთან დაკავშირებით, იყო თუ არა ეს ყველაფერი იქ რაც მოხდა, რაღაც მომავალთან ახლოს ან რაღაც მათ იდეებთან ახლოს. სამწუხაროდ ეს რაც არ უნდა მოიქეკო, ვინც არ უნდა იყოს ვერაფერს ნახავს ქართველებსა და აფხაზებს შორის დასაპირისპირებელს, ეს ყველაფერი იყო ყინულზე ამოტვიფრული რაღაც ლოზუნგები, რომელიც გალღვა, ამას ხედავს უკვე ორივე მხარე, ამას ხედავს საერთაშორისო ორგანიზაციები და რეალურად ჩვენ სწორედ აი ამის იმედი გვაქვს. თავარია აღარ უნდა მოხდეს სისხლის ხრა. ეს არის ყველაზე მთავარი. დანარჩენი მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი იქნება ისე, როგორც შორევ ხალხს აწყობს. უმთავრესად რა ტიპის სერვისებით ამჯობინებთ სარგებლობას საქართველოს შეთავაზების ფარგლებში? სერვისები არის მრავალფეროვანი, მაგრამ მე გამოვყოფთი რამოდენიმეს. პირველი ეს არის ჯანმრთელობის გაუმჯობესება, ჯანმრთელობის პროფილაქტიკა და მათი ასე ვთქვათ ოპერაციების ამ ადამიანებისთვის. მეორე ეს არის სოციალური და ეკონომიკური საარსებო წყაროების პროექტები, რამე თუ იქ არის ძალიან ასე ვთქვათ მძიმე მდგომარეობა თვითონ ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისითაც. ასევე ძალიან საინტერესო არის მათი კავშირი civilურ სამყაროსთან, შესაბამისად ისინი საქართველოს მეშვეობით იღებენ ამ დაფინანსებებს და ძალიან
საინტერესო ახლა ტენდენცია ვითარდება, ეს არის განათლების სისტემა, რომელიც რეალურად აფხაზეთში არის ძალიან დაბალი, არანაირი სალაბორატორიო, ასე ვთქვათ, მასალებიც კი არ არსებობს, ახლა ავლაპარაკობ რაღაც ტექნოლოგიურ, ასე ვთქვათ, დანადგარებსა და მანქანა, ასე ვთქვათ, წარმოების მანქანებზე. ანუ ეს ყველაფერი არის ძალიან საინტერესო, მაგრამ მთავარი არის ის სწორედ რომ ახალი თაობა, რომლებსაც არ ახსოვთ ეს პრობლემა, არ ახსოვთ ეს შავად დაწერილი ისტორია, რომელიც ვთქვათ, ერთსა და მეორე მხარეს არასწორად ქონდა რეალურად აღებული შეიარაღებაზე, ეს ახალგაზრდები თავისუფალნი არიან და ისინი ძალიან კარგად მოაგვარებენ ურთიერთობას მომავალში. თავარი არის კიდევ ახლა გამომეორდები, რომ საქართველოს აღარ უნდა დაუშვას კიდევ ერთი სისხლისღვრა არავითარ შემთხვევაში, ეს იქნება საქართველოს ბოლო და უკანასკნელი შეცდომა, რომელიც შესაძლებელია ჩვენ ძალიან ძვირად დაგვიჯდეს. თქვენ საუბრობთ განათლების იმ სერვისზე, რომელზეც ინტერესდებიან აფხაზები საქართველოში. მაინტერესებს უმთავრესად რა ენაზე იღებენ ისინი განათლებას საქართველოს ჩამოსვლის შემდეგ? რა თქმა უნდა, საქართველოში არის სერვისები, საქართველოში რუსულ ენაზედაც კი ისწავლება. ქართულ ენაზე თავისთავად არის უმაღლესი სასწავლებლები, სადაც ასევე უცხო ενაზე ისწავლება. ხო, რეალურად ჩვენ ვიცით, ქვეყანაში ძალიან ბევრი ჩვენი მეზობელი ქვეყნიდანაც ჩამოდის და რადგან ინტერესდებიან ქართული ენის შესწავლით, თუ გქონთ ამის შესახებ? რა თქმა უნდა, ქართული ენის შესწავლასთან დაკავშირებით პრობლემებია, ქართულ ენას ვერ შეისწავლეთ, თქო, ერთ ან ორ წელიწადში, მაგრამ სალაპარაკო საურთიერთობო ენა, რა თქმა უნდა, მათთვის ძალიან მცირე პერიოდში ხდება ძალიან გასაგები, იმიტომ რომ მათ აქვს საფუძველი და ისინი იქაც და ცხოვრობენ, იგებენ ოჯახში საუბრის დროს, ან მეზობელთან საუბრის დროს ამენას. აი ძალიან საინტერესოა განათლების არაფორმალური, ასე ვთქვათ, მიმართულება, რაც მათ ძალიან აინტერესებს. ძირითადად ეს არის ესეთი, აი როგორც იტყვიან, არაზუსტი მეცნიერებები, არამედ უფრო ისეთი ჰუმანიტარული მეცნიერებები. აი ძალიან დაინტერესდნენ მაგალითად ისეთი რაღაც, როგორც არის თუნდაც აი მშვიდობის მშენებლობა, ეს ერთი განვითარებაზე ორიენტირებული მიმართულებები, ქველმოქმედება, ის პრინციპები, რომელთაც მსოფლიო დღეს ხელმძღვანელობს ადამიანის უფლებების განვითარების კუთხით. სერვისების მიწოდების, ასე ვთქვათ, მრავალფეროვნება, რომელიც საქართველოში არის, ეხება ეს ბავშვებს, ახალგაზრდებს, მოწყვლად მოხუცებს და ასე შემდგომ. მე ვფიქრობ, რომ ახალ თაობაში ძალიან დიდი პოტენციალი დევს იმისათვის, რომ ეს ურთიერთობები დაალაგდეს. არც ძველი თაობის ხალხი უნდა ჩამოვწეროთ, რა თქმა უნდა, მათ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ სამწუხაროდ მათ ჯერ კიდევ ეტყობა აქვთ ის გარკვეული კომპლექსები აი მომიდან გამომდინარე და შესაბამისად მათ უჭირთ ეს პირდაპირ დიალოგის გამართვა, თუმცა შემიძლია მოვიყვანო ბატონი ალუ გამახარიას მაგალითი, რომელიც არის ფლაგმანი ამ მიმართულებით, ის უკვე არის 60 წელს გადაცილებული, მაგრამ აი ყველას ასე ვთქვათ დაჩვენებთ მაგალითს, თუ როგორ შეიძლება არა მარტო ახალგაზრდან, არამედ ეს ასე ვთქვათ ძველგაზრდამაც რაღაც შეიტანოს აი ამ საქმეში. გაცემის დასრულებამდე ძალიან მცირე დროა დარჩენილი, ამიტომ აუცილებლად მინდა გითხრათ, როდესაც საუბრობთ აფხაზებისა და ქართველების თქვათ გაერთიანებაზე. თქვენ დიდი ძალისხმევით შეიძლება ითქვას მუშაობთ პროექტზე, რომელიც ვფიქრობ, რომ არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი. ცდილობთ სოციალური საწარმოს ფარგლებში ჩართოთ ოკუპირებულ თქვათ ტერიტორიაზე, როგორც ქართული, ასევე აფხაზური მხარე. როგორია დაინტერესება, როგორია მათი ურთიერთობა, რა საით მივდივართ ამ ფორმით ჩვენ? დღეს განსაკუთრებით აფხაზეთში ესმით, რომ თუ ადამიანს და ოჯახს არ აქვს მინიმალური საარსებო პირობები და თუ ისინი ვერ უზრუნველყოფენ თავიანთი ოჯახის მეურნეობას, მათი მდგომარეობა არის ძალიან დამძიმებული. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მათ აქვთ რაღაც პრობლემები, მაგრამ თუ კი ხედავენ სარგებელს, ბენეფიტს და ისინი იქნებიან ჩართული ამ პროექტში, ისინი დიდი სიამოვნებით მოდიან განვითარებისთვის და რაც მთავარია, ჩვენ მათ ვეხმარებით ადგილობრივი რესურსების ათვისებაში. ის რაც არის აფხაზეთის მიწა, აფხაზეთის ზღვა, აფხაზეთის თხილი, მანდარინი, ჩაი და ასე შემდგომ. ის რესურსი, რომელიც გააჩნია ადგილობრივ მოსახლეობას, თუ მათ ეს რესურსი ახლა ვერ გამოიყენეს, ისინი მუდამ დამოკიდებულნი იქნებიან იმ ძალებზე, რომლებსაც არ უნდათ ვთქვათ ამ ადამიანების კარგად ყოფნა, შერიგება და ასე შემდგომ. ამიტომ ჩვენი მიდგომა არის სუფთა ეკონომიკური მიმართულებით მიდგომა, უბრალოდ ეს ეხება მხოლოდ მცირე მეწარმეობის, საარსებო წყაროების განვითარებას და არა საშუალო და დიდი ბიზნესის განვითარებას. რამდენად აღიარებენ თავად აფხაზეთში ამ საკითხს და რამდენად ეთანხმებიან თქვენს მოსაზრებებს, რამდენად ერთვებიან ამ ტიპის პროექტებში? დიახ, თქვენ შეგიძლიათ პარალელი გაავლოთ მდინარე ენგურზე სამხედრო ბაზები და მავთულხართები და კედლები აშენდა სულ რამოდენიმე წლის წინ, ხო მართალია 20 წელიწადი იქ არ ყოფილა ამდაგვარი არაფერი, მაგრამ მას შემდეგ რაც ხალხის ლტოლვა, ხალხის დამოკიდებულება, სერვისების ასე ვთქვათ მიზიდულობა გაიზარდა ენგურს
აქეთ ტერიტორიაზე იზოლებული გახდნენ, აიგოთ და აეშენებიათ ეს ყველაფერი. მე ეს მაგონებს გერმანიის მაგალითს, როდესაც 60-იან წლებში ააგეს ბერლინის კედელი, ასე ვთქვათ. ვინაიდან ორმა ხალხმა გადახარშა 20 წლის შემდგომ ის რაც მოხდა მათ შორის და დაიწყო ტოლვა საზოგადოების ერთმანეთის მიმართ და სწორედ 60-იან წლებში ააგო საბჭოთა რეჟიმმა ბერლინში გაავლო ეს ბერლინის კედელი. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ხალხთა ურთიერთობები კარგად არის უკვე ასე ვთქვათ აწყობილი. გრასრუდ დონეზე მე ვერ ვხედავ პრობლემებს, გრასრუდ დონეზე მე ვერ ხედავ კორპორატიული და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის თანამშრომლობის სურვილის არქონას. ჩვენ ახლა ვდგავართ პოლიტიკური ამოცანის წინაშე, რომელიც უნდა მოგვარდეს. თუ იქნება პოლიტიკური მზაობა იმისი, რომ ორმა ხალხმა უფრო აქტიურად თანამშრომლოს, ამისთვის მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების ჯანსაღი და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიმღები ნაწილი ამისათვის მზად არის. იდეოლოგია რამდენად არის თქვათ ხელშემწყობი ამისთვის, რომელიც არის აფხაზეთში მუდმივად ვრცელდება. ბოდიშ უხდი ხმის რეჟისორს აუცილებლად მინდა ამ შეკითხვაზე პასუხი და შემდგომ დავასრულოთ გადაცემას. მუდმივად ისმის, თქვათ საუბრები იმის შესახებ, რომ როგორც კი თუნდაც ნებისმიერი ტიპის კომუნიკაცია იქნება აფხაზეთიდან საქართველოში, არის ესე ვთქვათ აყვანილი მკაცრ კონტროლზე. როგორია თქვენი დამოკიდებულება და შეხედულებები? თქვენ ვერც კი წარმოიდგენთ საქართველოში ჩვენ რა ტიპის ჯგუფებს და რა ტიპის დელეგაციებს მასპინძლობთ. ადამიანები, რომლებიც თავის დროზე გამოირჩეოდნენ ღირსების ორდენებით, გმირობისთვის დაჯილდოებულები, რომლებიც იყვნენ ქვეგანაყოფის ხელმძღვანელები, ბატალიონის უფროსები, ეს ადამიანები დღეს საქართველოში არიან კომუნიკაციაში ჩვენთან და მათ მეგობრებთან. ასე რომ მე რაიმე იდეოლოგიის, ვთქვათ, შედეგს, რომელიც იქ არის, მე არ მგონია რომ მას პერსპექტივა ჰქონდეს, იმიტომ რომ ვერც ბერლინის კეთილმა ვერ გაუძლო ადამიანთა შორის ურთიერთობას, დამოკიდებულებას და ინტეგრაციას. უღრმესი მადლობა. ეს გახდათ ნუკრი მილორავა, ჰუმანიტარული ცენტრი, აფხაზეთის აღმასრულებელი დირექტორი. საერთოდ სტუდიაში მუშაობდი ნინი ხუგაშვილი. სოხუმი საქართველოა და ჩვენ აუცილებლად ვიპოვით კიდევ ერთხელ ერთმანეთს ძამს ღრმად. მადლობთ თქვენ. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად.